Ის ბავშვები სიცოცხლის გადასარჩენად იბრძვიან ყოველ დღეს ისინი თქვენს დახმარებას ელოდებიან პატარაობიდანვე მათ ბედმა საკმაოდ მძიმე სენთან ბრძოლა არგუნა. რეიკევიკი განკურნებადია, თუმცა მთავარი დროლა ჩარევა და სათანადო მკურნალობა. სათანადო მკურნალობას კი ბევრი ფული და საზღვარგარეთის კლინიკების მედიკოსების ჩარევა სჭირდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ TV3-ს, ეს არის ტოკ შოუ დიდი პოლიტიკა, მე ვარ ჟურნალისტი ნოდარ მელაძე. დღევანდელ გადაცემას რეიკევიკი დაავადებული ბავშვების პრობლემებს გავუთმობთ. დღეს ჩვენი სატელევიზიო ეთერის ბოლო გადაცემაა და შევეცდებით ჩვენს მაყურებელს ეს აქტუალური პრობლემა კიდევ ერთხელ შევახსენოთ და ვამბობთ, რატომ არის მათი თანადგომა ასეთი მნიშვნელოვანი. მე ვესალმები ჩემს კოლეგებს, ჩვენი სტუდიის სტუმრებს, დიმიტრი ცინცაძის ფონდის წარმომადგენლებს, რუსთან ცხომელიძე, დაჩი გზელის შვილი, დიმიტრი ცინცაძე, კახაჯანაშვილი, ხატია მოისრაფიშვილი, თია ადეიშვილი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ შემოგვერთდით და მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში. რუსკოსთან მინდა გადავიდე პირველი კითხვით, არცერთი ბავშვი არ მოიღუპებოდეს უსახსრობის გამო. ძალიან ხშირად მოვისმენთ ამ სლოგანს იმ საქველმოქმედო და სამოქალაქო აქტივობების დროს, რომელსაც დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდი ეწევა. დღეს ეს ციკლი რამდენი ბავშვის დახმარების საკითხი დღას, რომელსაც ბევრად რომლისთვისაც თითოეულ წუთსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომელსაც ჭირდებათ გადაუდებელი დახმარება. სიტუაცია ძალიან რთულია, რომ ვთქვათ, სუსტი რაოდენობა ამ ბავშვების, მაგრამ ნამდვილად ძალიან ბევრნი არიან ეს ბავშვები, რომლებიც საჭიროებენ არამხოლოდ უცხოეთში, არამედ საქართველოშიც დახმარებას და აგიხსნით რატომ. აი ჩვენ ყავდა მაგალითად ბავშვი, რომელსაც ესაჭიროებოდა ქიმიოთერაპიის კურსი, რომელმაც ამოწურა უკვე სახელმწიფო დახმარება, ანუ ის 10000 ლარი, რომელიც თითოეულ ბავშვს გამოეყოფა და უკვე ჰქონდა 5700 ლარი დავალიანება კლინიკის, შესაბამისად კლინიკა მას ეუბნებოდა უარს ქიმიოთერაპიის კურსის გაგრძელებაზე, ანუ შემდეგ ეტაპზე. და ეს ხალობი ჩვენ ფონდში იყო იმ დროისთვის თანხა და ჩვენ შევძელით მისი დახმარება და დღეს ის მკურნალობს, მაგრამ ასეთი ბავშვი არის უამრავი. ანუ იმ ბავშვს რომ არ გაწეოდა დროულად ეს დახმარება, თქვენ იცით რომ ქიმიოთერაპიის კურსი აქვს თავისი ვადები და ვადის გადაცილება ამ ბავშვებისთვის არის განაჩენი ერთგვარი. ამიტომ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ დავეხმაროთ და ამიტომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი მოქალაქის თანადგომა და დროული დახმარება ჩვენი და ყველა დიდი მადლობა, იმიტომ რომ უამრავი ასეთი ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად სისტემატურად გვეხმარება უკვე და აი მათი საშუალებით ხერხდება ამ ბავშვების გადარჩენა და მეორე ფაქტორია უკვე და მეორე პრობლემა უცხოეთში გაგზავნა, რომელიც გაცილებით დიდთანხებთან არის დაკავშირებული და ამ წუთში მე მაგალითად გავაკეთებდი აქცენტს პატარა სოფოზე, რომელსაც სასწრაფოდ ესაჭიროება 20 იანვარს უკვე უნდა იყოს ის აუცილებლად თურქეთში აჯბადენის კლინიკაში და მას ჭირდება $60,000 და თქვენ იცით რომ $60,000 არის ურთულეს შესაძლებელი ყველაველი ასეთ მოკლე დროში და სოფოსნაირი ბავშვი კიდევ აი კახას წამოღებული აქვს უამრავი წერილი, რომელიც ასე საჭიროებს დახმარებას, ანუ ამ ბავშვებისთვის დროს აქვს განსაზღვრული და გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ თუ დააგვიანებ მე უკვე მილიონიც ვქონდეს ვერაფერს ვეღარ გახდები. თუ არის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, კახასთან მინდა გადავიდე შემდეგ კითხვით კახა ჯანაშვილი, დიმიტრი ცინცაძის სახელობის ფონდის დამფუძნებელი. კახა, თქვენთან შემოდის ძალიან ბევრი განაცხადი. ბუნებრივად დღევანდელ გადაცემას როდესაც უყურებენ ადამიანები, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც მსგავსი პრობლემა აწუხებს დღეს საქართველოში. რეალურად აი კრიტერიუმები, რომელთაც შემოიფარგლები თქვენ, ანუ ადამიანების ერთი ჯგუფი, რომლის დახმარებასაც ახერხებთ. თუ არსებობს ეს განსაზღვრული, მე ვიცი რომ არის მხოლოდ ბავშვებთან დაკავშირებით, ვისაც თქვენ ეხმარებით და რამდენად დიდია მოცულობა აი ამ განაცხადებისა, რომელიც შემოდის თქვენთან? უამრავია, ნოდარ, ძალიან ბევრია, აგერ მე ორი აგერ დამოვიღე სპეციალურად. ეს ის ბავშვები არიან, ჯერ ვისაც ჩვენ ვერ დავეხმარეთ. თანხების ზე არის დამოკიდებული ძირითადად, რადგან თუ ფონდში თანხები არის, რა თქმა უნდა, ვეხმარებით და შეძლებით დაგვარად უწევთ დახმარებას, მაგრამ სამწუხაროდ ფონდში წდება ხოლმე შემოსული თანხების რაოდენობა და ამაზეა დამოკიდებული ამ ბავშვების ბედი ზუსტად, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენი ხელფასებიდანაც და რა ვიცი, ყოველთვის ვიძახი ხოლმე დღესაც ვიტყვი, რომ თუ გავერთიანდებით ყველა ადამიანი აი ამ ერთ მუშტად და შევძლებთ იმას, რომ ჩვენი ხელფასებიდან 1,200,000 ადამიანია ქვეყანაში დასაქმებული და ყველა 1 ლარი, ანუ 50 თეთრი მაინც რომ გაიღოს, მე დამიჯერეთ არამატო ბავშვები, ჩვენ შევძლებთ ზრდასრული ადამიანების დახმარებასაც, რომელსაც ჩვენ უფრობის გამო სახს
კონტროლის უქონლობის გამო უარსებუნებით და ჩვენთვის ყველასთვის ეს დაამძიმია, აი როდესაც ამ ადამიანს ეუნები რომ 21 წლის არის 35 წლის 40 წლის და რა ვიცი აწყდება და ესეთი ადამიანები არიან უამრავი ყოველ დღე ჩვენ ტელეფონის ზარზე შემოდის ეთყობინება რომ აი დაგვეხმარეთ გაგვიწიეთ ან თუ არსებობს რამე სხვა ფონდი რომ ის ფონდი დაგვეხმაროს მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი ეს ჯერჯერობით ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენს შემოწირულობებზე რომ ეს ადამიანები და ეს პატარა ბავშვები გადარჩნენ ჩვენ ჩაგორთება რამდენიმე წელში ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრი და მასთანაც გვექნება ბუნებრივია კითხვა რა საპირებს მომავალ წელს სახელმწიფო ამემართებასთან დაკავშირებით მაგრამ თია დეიშულთან უნდა გადავიდე კითხვი თია ძალიან დიდი ხანია ამ პროექტში შენ ჩართული ხარ თავიდან იყო დიტოს საკითხთან დაკავშირებით შეკრებილი მედია სოლიდარობა შემდეგ ამ პროექტმა მიიღო უკვე სისტემატური ხასიათი ძალიან ხშირად გიწევთ სხვადასხვა სახის აქციების დაგეგმა დადიხართ ყუთებით მასოვ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სხვად კონკრეტულ ადამიანებს დახმარებას რეალურად დღეს როდესაც აი ამ ყველაფერს ვაანალიზებთ სამოქალაქო სოლიდარობა არის საქართველოში იმ ზღვარზე მისული როდესაც ადამიანებს რეალურად უჩნდებათ სხვების დახმარების სურვილი თუ ეს არის მაინც მცირე ჯგუფი ადამიანებისა რომლებიც იაზრებენ რომ მათი პრობლემა ამ ადამიანის კონკრეტული პრობლემაც არის მეთქვით რომ აი ესე ვერბალურად ვიზუალურად ყველა ძალიან მოსწონს ის საქმე, რასაც ვაკეთებთ ჩვენ ჟურნალისტები. უამრავ ადამიანს უჩნდება ჩვენი დახმარების სურვილი და თითოეული ზარი, რომელიც ხელხაზზე შემოდის და ხო, ჩვენს რეჟისორებს აჩვენონ ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან არაპოპულარული რამე უნდა ვთქვა. ხშირ შემთხვევაში ეს მხოლოდ სურვილად ჩნდება და ფენა, რომელმაც უნდა იზრუნოს ამ ბავშვების გადარჩენაზე და მაგალითი უნდა მისცეს მთელ საზოგადოებას, პასიურობს. ძალიან პასიურობს. მე მაგალითად მუშაობ ტელეკომპანიაში, რომელმაც ერთხელ გადაწყვეტა მოაწერა ხელი ამ გადაწყვეტილებას და ყოველ თვე ჩვენ გვეჭრება 1000 ლარი ჩვენი ხელფასებიდან და მინდა რომ ეს მაგალითი გახდეს, არა მხოლოდ რუსთავიორის ტელეკომპანიიდან, არამედ მთელი ჩვენი კოლეგების მისაბაძი მაგალითი იყოს, რომ ესე მოვიქცეთ. კახამთქვა უამრავი დასაქმებული ადამიანია, მაგრამ არსებობენ მდიდარი ადამიანებიც, რომლებსაც რომლებიც პასიურობენ ამ ბავშვების აი როდესაც ამ კომპანიებს ეკონტაქტებით ხშირ შემთხვევაში ეს არის ერთჯერადი დახმარება თუ შემდეგ ისინი ინტერესდებიან ხომ არ აქვს მსგავსი პრობლემა სხვა ბავშვს რომელიც შეიძლება მსგავს სიტუაციაში იყოს და სისტემურად ახერხებენ უკვე ამ დახმარების აღმოჩენას თქვენი ფონდისთვის და შესაბამისად ამ ბავშვებისთვის თქვენი ფონდის გავლით ლეიკემია ერთი პრობლემა, რომელიც დღეს საქართველოში მცხოვრებ ბავშვებს აქვთ, არის უამრავი სხვა პრობლემებიც, მაგრამ ჩვენ ამ საქმეს მოვკიდეთ ახლა ხელი. რავი, როგორ გითხრათ, ჩვენ ვართ დამოკიდებული ჯერჯერობით არა პროგრამულ დაფინანსებაზე, არამედ ჩვენს მიერ მოპოვებულ დაფინანსებაზე და ეს არ არის მარტივი, ეს ახალგაზრდულმა იარო კომპანია სუპერმარკეტებში, ჰიპერმარკეტებში, ქუჩაში და ითხოვა დახმარება. ამის იმედად ჩვენ ვერ გავჩერდებით, იმიტომ რომ მომავალ სამოქმედო გეგმას ვერ ვსახავთ, თუ არ გვექნება განსაზღვრული რამდენი იქნება ფონდში ფული და თუ სახელმწიფო დონემდე მივაღწევთ იმას, რომ პროგრამულ დაფინანსებაში ჩაჯდეს ამ ბავშვების დახმარება, შეიქმნას როგორც იქნა საქართველოში ლეიკემიით დაავადებულ ცენტრის გარდა ტრანსპლანტაციის ცენტრიც, რომელიც დაპირებაც ჩვენ მივიღეთ ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მინისტრისგან, მაშინ ალბათ გაცილებით მეტი ბავშვის სიცოცხლის გადარჩენა შეძლებთ, ეს 30-მდე კი აღარ იქნება, ციფრი იქნება 300-მდე და სამი ბავშვი კი არ მოგვიკვდება, არც ერთი აღარ მოგვიკვდება. დიახათ, ამ გაგრძელოს ამ თემაზე საუბარი, შემდეგ დაჩისთან გადავალ იგივე კითხვით. სოციალური სოლიდარობა დაწყებული საუბარი მინდა განვაგრძო. სოციალური სოლიდარობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. მე აუცილებლად მინდა ვთქვა, თეა საუბრობ და პროგრამულ დაფინანსებაზე, მაგრამ მთელი მსოფლიოს მასშტაბით არსებობს პიკური დაავადებები, რომლის დაფინანსებაც არც ერთ სახელმწიფოს, მათ შორის მაღალგანვითარებულ სახელმწიფოებსაც არ შეუძლიათ ესე 100%-ით. ესეთ რამე არ სადარხდება და ნუ წარმოვიდგენთ, რომ ეხლა ჩვენ ქვეყანაში დღეს რაღაც არ კეთდება და სხვაგან კეთდება. ძალიან დიდ როლს თამაშობს
სწორედ იმ მაღალ განვითარებულ ქვეყნებში სოციალური სოლიდარობა. თუმცა აქაც არის გვერდითი ფაქტორები, ის რასაც თქვია ქველმოქმედება კანონის დონეზე, რაც ჩვენთან არ არის და თუ მომეცემა საშუალება მერე უკვე ამ თემაზე წასვლა. ამ თემას აუცილებლად კანონი. ერთი პერიოდი ხალხსენებ, მაგრამ თუ შეიძლება ცოტა ხნის წინაობად ყველა მიხილა და ჩვენ მომაყურებელმაც მათ შორის ვიდეო რა მოხდა ამერიკაში, როცა კალიფორნიაში ლეიკემიით დაავადებულ ბავშვს აუხდინა მთელმა ქალაქმა ოცნება და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტიც კი ჩაერთო ამ ბავშვისთვის რაღაც სიცოცხლის გახანგრძლივებაში და რამდენიმე დღით ბედნიერების შექმნაში. მართლაც წარმომიდგენია, დღეს მსგავსი რამე მოხდეს და მთელი ქალაქი ჩაერთეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მხოლოდ ერთი ბავშვისთვის კი არ ვიბრძვით. რამდენიმე ათეული ბავშვი ყავს, რომლისთვისაც ერთი ძვირადღირებული წამლის შეძენა შეიძლება მთელი მისი სიცოცხლის გადარჩენის ტელფასი იყოს. მომენტი, ლეიკემია ძალიან უცებს სამწუხაროდ ჩნდება ადამიანების ცხოვრებაში. მინავნურავი ნურ წარმოიდგენს, რომ მერთმა ყველა დაასდავიფაროს და არავის ოჯახში ესეთი რამე არ მოხდეს, მაგრამ ეს შეიძლება მოხდეს. ეს არ არის ის, რაც სადღაც ხდება და მე არ უნდა მადარდებდეს. მოდით აი სუბიექტური მომენტებიდანაც გამოვიდეთ და ამაზეც ვიფიქროთ. დაჩისთან მინდა გადავიდე შემდეგ კითხვით, რაც ძალიან ხშირად გაიგებ მოსაზრებას, ქველმოქმედება არის გადამდები, ქველმოქმედება უნდა გახდეს გადამდები. დიდი ხანია დღიდან ამ პროექტის დაწყებისა ხარ ჩართული ამ სამოქალაქო აქტივობაში. გახდა რეალურად საქართველოში ქველმოქმედება გადამდები? ან ის რასაც აკეთებს მაგალითად ერთი ბიზნესმენი, საკუთარი სურვილით თუ ჩდება ცხვებს ამის გაკეთების სურვილი და რამდენად სისტემური ხასიათი აქვს ამ ყველაფერს? სამწუხაროდ არ აქვს სისტემური ხასიათი, როგორც მე ვლაპარაკებდი ამ შემთხვევაში. თუმცა არის კომპანიები, რომლებიც სისტემურად გვეხმარებიან, სისტემატიურად გვეხმარებიან, მათივე თქვა სრულდიგივე აკუფუდი არ შეიძლება არ ვახსენო, კი ბატონო, რომლებიც თქვა აი აკუფუდი შემთხვევაში თავისი პროფილიდან გამომდინარე ყოველი გაყიდული ლიტრი პროდუქციიდან, რძიდან 100% თქვა რიცხავს ფონდში. იგივე მედიკიარი ახსენა, რომელიც თავისი მიმართულებით გვეხმარება უანგაროდ და მოგებიდან ის თანხას გვაძლევს. მაგრამ უფრო მეტად გავრცელებული, რასაც ჩვენ ვატყობთ და უყურებთ, არის იგივე კომპანიის, იგივე სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების თანამშრომელთა მხრიდან პიროვნული დახმარება, როდესაც ადამიანები თავისი ხელფასიდან, თავისი ნებით რიცხავენ თანხებს. იგივე თქვა, ფოთის პორტი არის, ვიცით, რომელიც რეგულარულად სადღაც 1200 დოლარს მიირიცხავს. იგივე არის თქვა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური. ძალიან დიდი მადლობა ულტრაფინანსთა სამინისტროს და შემოსავლების სამსახურის თითოეულ თანამშრომელს, იმიტომ რომ მათ ხელი მოაწერეს მუდმივ დავალებას, საბანკო დავალებას და ყოველთვიურად თითოეული მათგანის ხელფასიდან გარკვეული თანხა, ეს იყო ნებაყოფლობითი და აქ არ არის განსაზღვრული 50 თეთრიც. აი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავისვა, არის ძალიან მნიშვნელოვანი საბოლოო შედეგის მისაღებად. თუმცა ეს მაინც არის ადამიანების ცალკეული ადამიანების პიროვნების დონეზე, მათი გადაზღუდულების დონეზე. სამწუხაროდ ბიზნესი მასობრივად ამ თემაში არ მონაწილეობს. მიუხედავად იმისა, რომ არ ვართ ახლა ჩვენ თქვა მოზამბიკის თუ სომალის დონის ქვეყანა, სადაც ბიზნესი რაღაც მეორე დონეზე იქნება, მაგრამ არ არსებობს. არსებობს. შესაძლებელია რამდენიც რა ჩილოს ფიქრობ ხოლმე ამ თემაზე. შეიძლება აქ გარკვეული რაღაც პარადიგმული მომენტებიც მუშაობს, იცი? მე შემიძლია ვიყო თქვა სოლიდარული ხელისუფლების მიმართ ზიგ მომენტებში. ხატიემაც ახსენე, ისეთი ავადმყოფობებს გვაქვს საუბარი, სადაც მაღალ განვითარებულ ქვეყნებსაც კი უჭერთ ხოლმე სულად დაფინანსება, მაგრამ ვერანაირად ვერ ვიქნები სოლიდარული შემთხვევაში, როდესაც ჩინოვნიკი ყიდულობს თქვა 155000 ლარად მიღებულ ავტომობილს, 79000 ლარად მიღებულ ავტომობილს, 1500 ლარად მიღებულ ტელეფონს და აქეთა მხარეს არის ესეთი პრობლემები. ისე ვიმეორებ, აქ საუბარი მოქვს ზოგადად სისტემურ დამოკიდებულებაზე, თორემ ახლა ჯანდა იგივე თქვა ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ ნამდვილად არ შეიძლება პრობლემები, პრეტენზია მქონდეს პირადად მე და იგივე ჩვენს ფონდსაც, იმიტომ რომ აი დღიდან არ ვიცი დაარსებისა ეს ხალხი აი მართლა შეიძლება ეთქოს კმაღამოღებული ბრძვის, სადაც კი შეუძლიათ, რასაც მათი ბიუჯეტი, მათი კანონი აძლევს საშუალებას, რომ რაღაც თანხები თქვა გამოიგილიონ ამ სიტყვის მნიშვნელობით ხო და რაღაცნაირად აქ მართლაც აქვს ფეინერობა სადგი, მაგრამ ისე ვიმეორებ, როგორ ჩანს, სანამ ბიზნესი, სანამ საზოგადოება ხედავს, რომ ზოგადად ქვეყანაში ჩინოვნიკური თანხები, ესე თქვა დამოკიდებულები უფრო სწორედ სახელმწიფო თანხებთან არის, რბილად რომ თქვა ესეთი არა მართლზომიერი და უსამართლო, ალბათ ცოტათი ძნელი იქნება, იცი, ამ ამის გადამდებობიანობაზე, ან ესე თქვა გავრცელებაზე ვილაპარაკოთ,
am cuamocmetebis. Satavi și reabulat tu igrzenoba, harta ce rada mie ne pismu hrita. Intom nu șeni ca vierti magali, ti dar am de nepoștelovanie, șeni azi sunt precedente bișecna, rodeset samu ca vacu activă, ba merti concretul iată mie, si ce scrătunat zgadarcina, romesaris precedente, romelis și kneba, stimulis cu iată mie ne bisatuis, rom, igivena bici gadetka. Pirolic și neusalebu, șeni e terita, ma luba mă uhado. Titul a dat mesa, ce ne vorbim despre las, nici castrolul meu, cu ce am dat ce nași, da, este pahitalia în Beuria. Akiden gaum din ares, ca et în bas solidaru, ba, e hoala perierta de hoda, am iscalu viitoare, a când voi cere o zi vorbă, sau vorbă, este doi să-l mai luba amistis. Dar aceea e ba, condisac mi-a numas, ce este ce înzgare și e mohta cer mai echit, ca alții odată, dar dați cu da, rom, unde a mai ne-a pus sac mi-a numas, dar dar tu bau și obseta, ne zi am un evit, și nu urtie, spoda, un poet, se te te colaze, pol. Dar aceea e ba, solidarul, ba, sa ce rua, da, ara, risim, nu ne zi hata, ce da, e pola, mi s-a ubi, să da. Ara, Indonezie, Samsung Harot, Ravat, Isei, Sehteba, Homet, Titkos, Ravat, Momenci, Aris, Amotus, Hleba, Hachimere, Isei, Chakreba. Ce nu ați spus, Steve, Tro, Biakte, Urot, Hachs, Nivat, Informația, și eu, Ahsenu, Samsung Harot, și el, Pirdeba, ce nu ați spus, Ravat, Ahsenu, Argamul distrada, guicir, salian guicir, se ha, momente când ai ha, ai ha, ai ha, situația și vortul, punci va creva, tacă de amuițula, da, zanier tulia, guci ca ha, stai, tebi, ha, uite, telefon, da, reca, da, ha, stai, ce stai, nici da, upa, suhe, calma, da, reca, lumea, cum e, scola, șehve, transport, olsis, asta e, uite, ca asta e, arbitra, lot, toro, și chema, șehve, mogi, holoda. Hutile și ulei, totul se ora, e chita problema cu anu, este zbicir, s-a dat uvar, este cam bicir, da uvar, este cam da, ca haz da, la ben, suce, smeh, ha ce-am fanu șol, de să-și da, ahte, va mara, zale ne-ar trebui momente, da. E tu mete sam bau și vze, da, mata romidi, harda, utertuba ghicevs, da, ha me pira, da, ce-i mara, când am dinare, este ram, ha da, stelia, da, me bau și ruamas, cruzinom, stam, cu la prezicheteps. Salier Tulia. Da, nisim șoblis tu să o să ai, tu de să ai să mai fac și de alea, în orul ăsta, alu, smer, ăla sunt haurăm, avem tiendet, nu urcem și în hrăvașii, da? Hai, da, urcem. Bolo moment și i se gaguci, da, i se țidea în sudiu, în gomare, vă condaro, am de numai compania, are așa miliarul, au stăt, compania supermarketă, viscseli, fresco, gata, mori, s-a ta, ca gudiuli, da, uite, ca ța, seriozul, da, cu erze, da, arian, i se ți companie, bine, omul ăsta am găsit mare, mare, da, mi ce e, ha, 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 Amitom, nu, ca la ce este absolut urat, pe la periro, și e mogu ierțit. Fondi are da hurul, da, me Mihari, bednieri, va colmero, ca o situație, Adamian, evitați, ca tu șoriți, arabismen, peste. Ubral, Adamian, evitați. Ce în ce a fost, ce va fi, da, pe și sa cartul, ce andeți, sunt ministri, ca la cot, samu ca la cot, activ, obasta, este traber, că te vidi, are sus, te vidi, ca cine sa cartul, cu semi statuisom, momovali, mi se atuisa, Adamian, mami, honki de opro, mi-ti da, mare, bați, alian, din mai bubă, zgada, gătit, patun, David, mi-ti som, ihep, monetele, Trevandul și în scadă țemași. Fadan David, rogul a izgata de Lioriata, tot hmetel, am adamene, pisei că mi-i dava de bulgau și vis probleme, sunt mogoare, ba, tu ai suplu, meti de a pine se bagamo copili, am probleme, sunt musagoare, blat, dar rogul e că nici mi-e bimo, mă valit, le-a tu s-a set, cu tahva im adamene, problem să-ți este problema, tu hebzi da, hvat elegrandan, este bierometi, ahalia, bauica, economișe. Salam,
მშვიდობებს, მოგესალმებით. Კიდე ვსტურებ ჩემ ფრთით პატივისცემას ესეთ მნიშვნელოვან საქმეში მონაწილეობისათვის. Მე ვეცდები, რომ მოკლედ გავცეთ თქვენს კითხვებზე პასუხი, თუმცა თქვენ ნებართვით ხაზი მინდა თავიდან გაუსვა იმას, რომ ფინანსები აუცილებელი პირობაა, ამის გარეშე არაფერი არ გამოვა, არც ერთი პროექტი არ განვითარდება. თუმცა პირველი ამის შემდეგ არის სწორი ორგანიზება ამ პროცესების. ბიუჯეტიდან თანხა გამოიყოფა იმდენი, რამდენის დაჭირდება დასახული გეგმის განხორციელებას. ამ გეგმის შესახებ მე უკვე გაკეთებული მაქვს რამოდენიმე პრეზენტაცია და მინდა დაგარწმუნოთ იმაში, რომ ეს ყველაფერი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ამ პროექტის ძირითადი მომენტები, არ ვიცი თუ მაქვს ახლა დრო შემეძლია მოგახსენოთ, ან შემეძლია მოგმოგცეთ ზოგადი, ასე ვთქვათ, პასუხი. თუმცა ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ სანამ სოლიდარობის ფონდი ამუშავდება მთელი სიმძლავრით, სანამ ეს პროექტი, რომელიც სავარაუდოდ დიდი გახსნა ეგრეთ წოდებული იქნება დღეიდან წელიწადნახევარში, იქამდე ჯანდაცვის სამინისტრო უკვე სრულად უფინანსებს ბავშვებს ჯერჯერობით, იგივე ამ პროცედურას, სულისკენის გადანერგვას. მაგრამ სამწუხაროდ მიწევს კონკრეტული მაგალითის მოყვანა, რომ დაგარწმუნდოთ ჩემი სიტყვების სიმართლეში, რომ ორგანიზება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ფინანსები, რომ დავაფინანსეთ მაისის მერე ორი შემთხვევა, სრულად დავაფინანსეთ, მაგრამ სამწუხაროდ ამან შედეგი არ გამოიღო. ანუ პრობლემა ორგანიზაციის საკითხში რა მიმართულებით არის ეხლა პროცესში აქტუალური? სამკურნალო პროცესის ორგანიზაცია მოიცავს მთლიან წკრივს, როგორიც არის დაწყებული სწორი დიაგნოსტიკა, მკურნალობის სტრატეგიის შერჩევა, ამ მკურნალობის განხორციელება და შემდგომი რეაბილიტაცია. ის, რაზეც ჩვენ უსვამთ ხაზს ძალიან ხშირად საუბრებში, კონკრეტულ ტექნოლოგიას ცვლის ტვინის ანგნებავთ ხეროვანი უჯრედების გადანერგვას, არის ერთ-ერთი უმცირესი სექტორი მთელი მაქტიობის, რასაც ბავშთა ონკოჰემატოლოგია ქვია. და ყველაფერი ეს მიმართული არის ზიანების შესამცირებლად. რა თქმა უნდა, მთელი საზოგადოება ხარში უნდა ამოუდგეს ამას. მისასალმებელია ეს აქტივობები, რაც ხდება აქ და საზღვარგარეთ. მაგრამ ამით დაავადება არ გამქრალა, ეს დაავადება არსებობს. და ამოცანა, რომ ის გადარჩენის პროცენტი, რაც დღეს გვაქვს საქართველოში, 60-ზე ცოტა მეტი, ავიდეს საერთაშორისო მიღებულზე 95-ის ფარგლებში. აი ეს არის ჩვენი ამოცანა და არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ თუ ფული არის, პრობლემა იხსნება, ხოლო თუ ფული არ არის, ადამიანი კვდება. ჩანდაცვა არის ზიანების შემცირება. გასაგებია, ბატონ დავით, მინდა კითხო თავად, ტრანსპლანტაციის ცენტრთან დაკავშირებით იყო გაკეთებული განცხადება, რომ საქართველოშიც მოხდება მსგავსი ცენტრის მშენებლობა. თუ შეიძლება, რომ გვიამბოთ ამ პროექტის შესახებ, როდის გეგმავთ ამ ცენტრის გახსნას და გასაგებია, ცენტრი გაიხსნება, ტექნიკით აღიჭურვება, მაგრამ ქართული მედიკოსები ახლა მზად არიან, რომ აიღონ ის ტვირთი საკუთარ თავზე, რაც გულისხმობს სწორ დიაგნოსტიკას და შემდეგ მკურნალობის პროცესის ზუსტად წაყვანას. დიდი მადლობას გეხდით კითხვის ასეთი სწორი ფორმულირებისთვის, იმიტომ რომ ეს პროექტი ბავშვთა ონკოჰემატოლოგია არ არის მხოლოდ ტრანსპლანტაციის ცენტრი, ეს არის ერთ-ერთი წარმოიდგენს ლაბორატორია დიდ კლინიკაში. ამოცანა და ის სტრატეგია, რაც ჩვენ დავსახეთ და ვიწყებთ განხორციელებას, არის სწორედ ეს: თანამედროვე მეთოდებით დიაგნოსტიკა, მკურნალობა, რომლის უმცირესი ნაწილი არის ცვლის ტვინის გადანერგვა და სწორი მოულა ზოგადად აი ესეთი პაციენტების, და სწორედ აი ამ ფორმატით ვაპირებთ სტრატეგიის განხორციელებას. ქართველი ექიმები, ამ დარგის სპეციალისტები არიან ძალიან მონდომებულები, რათა აქვთ სერიოზული რესურსები ცოდნის და გამოცდილების, ოღონდ ეს დარგი არის ის, რაც მოითხოვს სხვა დარგებისგან განსხვავებით ფაქტიურად ყოველ წელს ინფორმაციის განახლებას და გადამზადებას. სწორედ ამას მოიცავს ჩვენი პროექტი: ექიმების და ზოგადად პერსონალის მომზადებას, ახალი ინფრასტრუქტურის შექმნას ან არსებულის გაუმჯობესებას და მის გამდიდრებას, შესაბამისი არა მარტო ზვლის გადასანერგი აპარატით. ესეთი არის ჩამოტანილი 5 წლის წინ, მე მგონი, და დევს სადღაც რომელიღაც ჰოსპიტალში არ მუშავია, არამედ დიაგნოსტიკურ და სხვა სამკურნალო ტექნოლოგიებს, მათ შორის ზვლის ტვინის გადანერგვასაც. ბატონ დავით, მედიკამენტები არის ასევე ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც დღის წესრიგში დგება, რადგანაც დღეს რუსიკოც საუბრობდა დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, ბუნებრივი არსებობს და
დაფინანსება, რომელსაც გამოყოფს ჯანდაცვის სამინისტრო, მაგრამ არიან პაციენტები, რომლებსაც ამ დაფინანსების რესურსი ეწურებათ და იმის გამო, რომ წამლები ძალიან ძვირი ღირს ამ მიმართულებით, შემდეგ უკვე უწევთ ნალების დაგროვება და სხვადასხვა დაფინანსების წყაროების მოძიება. ჯანდაცვის სამინისტრომ ცეჰეპატიტთან დაკავშირებით მოახერხა, რომ როდესაც სახელმწიფო შესხედვის რაოდენობა გაზარდა, წარმშემომტანმა კომპანიამ წარმოებამ დაწია ფასები. ხომ არ იგეგმება მაგალითად იგივე მოლაპარაკებების დაწყება ამ მიმართულებითაც, რაცა ამ ძვირი მედიკამენტების ფასების კორექტირება მოხდეს? ამ ეტაპზე ლეიკები, ანუ ბავშვთა ონკოჰემატოლოგიაში გამოყენებადი პრეპარატების ფასის დაწევაზე საუბარი არ მიმდინარეობს. ამ ეტაპზე სახელმწიფო სრულად აფინანსებს საჭიროებებს, გარდა იშვიათი გამონაკლისი მედიკამენტისა, რომელიც დღეის დანიშნულებით ისევ იხმარება არსებულ კლინიკაში, თუმცა მისი შემოტანა შეუძლებელი ხდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად წარმოებიდან არის ამოღებული. რაც შეეხება ზოგადი სტრატეგიის რამდენად ნაწილი არის მედიკამენტებზე ფასების შემცირება, ეს იქნება ამის განუყოფელი შედეგი, თუმცა მე პირობა მოგეცით და ეხლაც ვადასტურებთ, რომ ეს საკითხი მოგვარდება კომპლექსურად და მოგვარდება სტრატეგიულად და მოგვარდება იმ ვადებში, რაც მე მოგახსენეთ. რადგანაც თქვენ ბრძანდებით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე ვისარგებლებ შემთხვევით და დაგისვავთ კითხვას, ხვალ თქვენ გეკნებათ ანგარიში, ყოველწლიური ანგარიში, სადაც შეაფასებთ გასულ წელს და ისაუბრეთ მომავალი წლის პრიორიტეტებთან დაკავშირებითაც. მინდა კითხოთ რამდენიმე აქტუალური თემის შესახებაც. დღეს იყო გაფიცვა კახეთში ექიმების, მანამდე ნახეთ გურიაში ექიმების გაფიცვა და რეალურად სისტემურ ხასიათს იღებს პრობლემა, როდესაც სადაზღვაო კომპანიები კლინიკაში არ იცხავენ თანხებს, ხოლო კლინიკის მედპერსონალი უარს ამბობს უბრალოდ მუშაობაზე. რეალურად როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, რადგანაც რეგიონები არ დარჩნენ ექიმების გარეშე? ეს პრობლემა მე ვფიქრობ, რომ ეფექტურად მიდის მოგვარებისაკენ, თუ დავალენებები ადრე შეადგენდა 6 თვეს და მეც. ეხლა დავალენებები უკვე არის თვის ან ორი თვის, საერთოდ არ უნდა არსებობდეს, სათქმა უნდა, მაგრამ პროგრესი ამ მხრივ არის. ქართული ჯანდაცვა იმ გეგმის მიხედვით, რაც არის გაცხადებული, გადადის ერთიან გადამხდელზე, როდესაც სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ფულის მმართველი ისევ სახელმწიფო გახდება, თუმცა ეს უნდა მოხდეს იმ გეგმის მიხედვით, რომელიც რეალიზაციას 1 იანვრიდან დაიწყება, რომ მოგვარდეს ყველა პრობლემა, რომელიც არის სადაზღვეობის მიერ აღებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესრულება, ძველი დავალენებების დაფარვა, მათ მიერ ხშირ შემთხვევაში აღებული არც თუ ისე ოპტიმალური ვალდებულებების გადაჯგუფება ჯანდაცვის სისტემისთვის ოპტიმალური მიმართულებით, და რაც მთავარია, კერძო ბიზნესთან ურთიერთობას აქვს ესეთი დომინოს ეფექტი, რომელსაც ხშირად საყვედურობენ ჩვენი ოპონენტები, რომ აი კერძო ბიზნესი, ანუ ჩვენ გავდივართ სამართლებრივ პირზე. ერთის მხრივ არ უნდა დაზარალოს პაციენტი, ეს უზენაესი არის. მეორეს მხრივ კერძო სადაზღვო ინდუსტრიამ უნდა მოახერხოს გადაწყობა და დაკავდეს იმ ფუნქციით, რაც არის მისი მოწოდება, კორპორაციული დაზღვევა, და მესამე, ეს აღებული ვალდებულებები უნდა შესრულდეს ოპტიმალურად, გულისხმობ დავალენებების დაფარვას და ინფრასტრუქტურული პროექტის. ვერკეთი გააჩნია, იმიტომ რომ ეს პრობლემა არ გაჩენილა დღეს და არ გაჩენილა ერთი თვის წინ. მუდმივად არის მსგავსი პრობლემა და მუდმივად ხედავთ გაფიცულ ექიმებს ავადმყოფოებში. სახელმწიფო ჩარევის რამოდენიმე ბერკეტი აქვს, რომელთაგანაც ყველაზე მძლავრი არის ის, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრო ვალდებულია უზრუნველყოს სერვისების მიწოდების უწყვეტობა იქ, სადაც აღმოჩნდება რისკები, რომ ამა თუ იმ მიზეზით სერვისების მიწოდება, სამედიცინო სერვისების მიწოდება წყდება. ჩვენ მივიღეთ მყისიერ გადაწყვეტილებას დროებითი ჩანაცვლების შესახებ, თუ ეს შეეხება სასწრაფო და გადაუდებელ შემთხვევებს და მართვის ფუნქციების გადახდა დოას, როგორც ეს მოხდა ერთ-ერთი კომპანიის, ქსელური კომპანიის რაიონებში, რვა სამთავროს მფლობელის და ყოფილი ონკოლოგიური ცენტრის შემთხვევაში. ბატონ დავით, სადაზღვეობისა და კერძო სადაზღვეო კომპანიების მიერ სახელმწიფოს დაკვეთის შესრულებული ვალდებულებები არის კიდევ ერთი მთავარი პრობლემა. მოქალაქეები, რომლებსაც აქვთ სახელმწიფო დაზღვევა, თუმცა ემსახურებიან მათ, კერძო სადაზღვეო კომპანიები ძალიან ხშირად ჩივიან, რომ არ ხდება უბრალოდ ამ ვალდებულებების შესრულება და ეს ადამიანები დადიან ოფისიდან მეორეში და ვერ იღებენ შესაბამის სერვისს. აი მხრივ როდის მოხდება ამ პრობლემის მოგვარება, რომელიც ასევე ძალიან აქტუალურია? ამისთვის 2012 წლის ივნისში მაშინვე იყო ეს პრობლემა, შეიქმნა მედიაციის სამსახური, რომელსაც დღეის მდგომარეობით, რომელსაც დღეის მდგომარეობით შესული არის 16000-მდე საჩივარი და აქედან მხოლოდ 300 არის საყოველთაო ჯანდაცვის ხრევა. ეს პრობლემა არის, ვადასტურებ, ეს პრობლემა არის მოგვარებადი და უახლოესი
მე არ ფიქრობ რომ ეს გაცდება გაზაფხულის დასასრულს საქართველოს ყველა მოქალაქეს ექნება სამედიცინო დაწესებულების თავისუფალი არჩევანის უფლება, რითიც დღეს მხოლოდ საყოველთაო ჯანდაცვის მონაწილეები სარგებლობენ და ეს საკითხები დაიხურება და მოგვარდება საბოლოოდ, ვის გაძლევთ ამის პირობას. Და ჩვენი საუბრის დასასრულს მინდა ისევ დაუბრუნოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარ თემაზე, რითიც დავიწყეთ საუბარი, თვითონ წინსადი სახელობის ფონდი და შემოსული თხოვნები ამ ფონდში დღეს მისმა წარმომადგენელმა ჩვენთანაც მოიტანა სტუდიაში იმ ადამიანების წერილები, რომლებიც ითხოვენ დახმარებას. მომავალ წელს თუ არის გაწერილი კონკრეტულად იგივე ამ ფონდის გავლით ან დამოუკიდებლად ამ ბავშვების დაფინანსების საკითხი და ეს მოხდება ყველას დაფინანსება თუ იქნება რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი, რომელ ანუ კონკრეტულად საჭიროების თანხის თანადაფინანსების პროექტი იმუშავებს. შეიძლება რომ ზუსტად ვერ გავიგე თქვენი კითხვა, ალბათ ტექნიკური პრობლემაა. თუ ეს ეხება ბავშვთა ონკოჰემატოლოგიას, ამ დარგის პაციენტებს გაგრძელდება მინიმუმ ისე როგორც იყო წელს, ანუ სახელმწიფო მაიღო და შეასრულა ვალდებულება, რომ მათ მკურნალობის იმ ნაწილში, რაც საქართველოში აკეთება, სრულად უფინანსებს საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ეს მომავალ წელსაც გაგრძელდება. რაც ეხება ადგილობრივ სახელმწიფო პროგრამას ბავშვთა ონკოჰემატოლოგიის, ისიც ცხადია უწყვეტად გაგრძელდება. გასაგებია, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა დღევანდელ ჩვენს გადაცემაში. ჩანაცის მინისტრი დავით სერგენკო პასუხობდა ток-შოუ დიდი პოლიტიკის კითხვებს. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ამავე თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. რეკლამა მალე გაივლის, არ გადართოთ.